მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ტრენინგის მთავარი მიზანი არის იმის გარკვევა თუ როგორ არის წარმოდგენილი გენდერი და ქალთა საკითხები საქართველოს განათლების სისტემაში და რა სიახლეები გვაქვს ზოგადად ჩვენ ისტორიის სწავლებაში. ეს არის ფაქტობრივად პირველი ტრენინგი შესავალი იმ საკითხებში, რომელზეც მე თქვენ უფრო დეტალურად სხვა ტრენერებთან ერთად იმსჯელებ. საკითხი, რომელზეც ტრენინგზე ვისაუბრებ, იქნება ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც საქართველოს განათლების სისტემაში და უპირველესად ისტორიის სწავლებაში არის შესატანი. რაც შეეხება იმას, თუ რომელია მთავარი კითხვები ჩვენი ტრენინგის, ახლა მე ჩამოვთვლი. ეს არის თუ რატომ უნდა ვასწავლოთ ქალთა საკითხები, რა ადგილი უკავია დღეს ქალთა საკითხებს ისტორიის სტანდარტებსა და სახელმძღვანელოებში საქართველოში, რა სავარაუდო თემებით შეიძლება დაინტერესდნენ მოსწავლეები ისტორიის კონკურსის ფარგლებში, კვლევის რა მეთოდების გამოყენება შეუძლიათ მათ აღნიშნულ თემატიკაზე მუშაობისას და ბოლოს რა ცვლილებები მოხდა ზოგადად ისტორიის სწავლებაში ბოლოს ამ 10 წლეულში და რა შედეგები გამოიღო ამ ცვლილებებმა. Ну, საკითხები საკმაოდ ფართოა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი პირველ კითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ უკვე დანარჩენ კითხვებზე თქვენ შეგეძლებათ თვითონაც უპასუხოთ. ქალთა საკითხებს ორგვარად ხსნიან. ერთი განსაზღვრება დაკავშირებულია განსხვავებასთან გენდერსა და სქესს შორის. და ეს განსაზღვრება კი ასეთია, ხშირად ერევათ ხოლმე რა გენდერი, ქალთა საკითხები და ასე შემდეგ. მოკლედ, გენდერი არის ქალებსა და კაცებს, ქალებისა და კაცების სხვადასხვა ჯგუფ შორის ურთიერთობის სოციალური ინტერპრეტაცია, ხოლო სქესი კაცებსა და ქალებს შორის ბიოლოგიური იდენტურობისა და განსხვავების აღნიშნელია. ქალთა საკითხების პირველი გაგება მოიცავს იმ საკითხებს, რომლებიც ტრადიციულად ქალებთან ასოცირდება. ეს არის შრომის გენდერული დაყოფა, დედისა და ბავშვის ჯანდაცვა, განათლება და სხვა. ასევე ქალთა საკითხებთან ასოცირდება სოციალური საკითხები, რომლებიც ცხადია არამარტო ქალებს, არამედ მთელ საზოგადოებას ეხება. ქალებს უმთავრესად აი სწორედ აი ზემოთ ჩამითითებული საკითხები აღელვებს და ისინი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში მათი პოლიტიკური და საზოგადოებრივი საქმიანობის მთავარ საგანს წარმოადგენს. Ну, რასაკვირველია, არის გამონაკლისებიც. ყოველი ქვეყანა, ჩვენ ვიცით, რასაკვირველია, რომ არის განსხვავებული და გარკვეული თავისებურებები აქვს. რაც ამ თუ იმ ქვეყნის ქალთა პოლიტიკურ თუ და საზოგადოებრივ ინტერესებშიც ვლინდება. მაგრამ შეიძლება გამოვყოთ რამდენიმე საკითხი, რომელიც ერთნაირად აღელვებს ქალებს ყველა ქვეყანაში. არ აქვს მნიშვნელობა ეს მდიდარი თუ ღარიბი ქვეყანაა, დემოკრატიული თუ ავტორიტარული და ასეთი ორი საკითხია ძირითადად. ეს არის ძალადობა ქალებზე და მათი შესაძლებლობა სრულყოფილად მიიღონ მონაწილეობა ეკონომიკურ საქმიანობაში. ის თუ რამდენად აქტიურია ქალი საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ ასპარეზზე, დიდად არის დამოკიდებული იმაზე, თუ ცხოვრების რა პირობები აქვს ოჯახში და ზოგადად ქვეყანაში როგორი პირობებია. Ну, დღეს საქართველოში საუბარი ქალის როლზე პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ ცხოვრებაში შედარებით პოპულარული გახდა, ვინაიდან ეს კონკრეტული თემა და საერთოდ გენდერული თემატიკა მთელ მსოფლიოში აქტუალური და ქვეყნის დემოკრატიულობის განმსაზღვრელია. მაგრამ რამდენად ადეკვატურად არის ასახული ეს თემატიკა დამოუკიდებელი საქართველოს განათლების სისტემაში და უპირველესად ისტორიის სწავლებაში. აი ეს არის ალბათ მთავარი კითხვა, რომელიც ჩვენ გვაქვს. იმისთვის, რომ ისტორიის სწავლებაში და ზოგადად განათლების სისტემაში გენდერული თემატიკა სათანადოდ იყოს წარმოდგენილი, აუცილებელია აკადემიური წრეების მიერ, აი მისი საფუძვლიანი მეცნიერული შესწავლა, რაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. უფრო მეტიც, საზოგადოებრივი აზრი დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ არ იყო მზად იმისთვის, რომ ქალთა საკითხების მნიშვნელობა ეღიარებინა. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ
1990-იან წლებში შეიქმნა ქალთა არაერთი ორგანიზაცია, არასამთავრობო ძირითადად, რა საკურველია, და ქალების პრობლემატიკა მათ შედარებით წამოიწია. თუმცა, აი ეს ისტორიის სტანდარტებსა და შესაბამისად სახელმძღვანელოებში საერთოდ არასახულა. Უკვე 1990-იან წლებში ბევრი იმ დასკვნამდე მივიდა, რომ სისტემური ცვლილებების, ქალის ცხოვრების, ისე იგი ცნობიერების ამაღლების გარეშე რეალური თანასწორუფლებიანობის მიღწევა შეუძლებელია. თუმცა ყველა ასე არ ფიქრობს. მაგალითად, ერთ-ერთმა ყოფილმა ქართველმა პოლიტიკოსმა ქალმა განაცხადა, რომ რეგალიების გარეშეც თავს თანასწორად გრძნობ და მე ვფიქრობ, რომ ბევრი შეიძლება თქვენთანაც ასე ფიქრობს. როდესაც პოლიტიკოსი ამას აცხადებს, რაღაც უნდა ველოდოთ ფართო საზოგადოებისგან. 1990-იან წლებში ჩვენი ქალებისთვის ძალიან ძიმე გამოცდის პერიოდი იყო. ეს ყველას გვახსოვს უმრავლესობას ყოველ შემთხვევაში. ნებისმიერ ქვეყანაში ისტორიული, ეკონომიკური თუ პოლიტიკური კატაკლიზმები ქალის სტატუსზე საერთოდ დიდ გავლენას ახდენდა და დღესაც ახდენს. საქართველოში 90-იან წლებში ყველა სახის კატაკლიზმი მოხდა. შესაბამისად, მათი გავლენა ჩვენი ქალების სტატუსზე ძალიან დიდი იყო და ამის შედეგებს კარგად ხედავთ. ითვლება, რომ ქალების ისტორია საერთოდ იგივე ფემინიზმის ისტორიაა. არ ვიცი, რამდენად ეს შესაბამება საქართველოს ისტორიას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეა ცნობილი. ფემინიზმი ქალების უფლებების დაცვას ნიშნავს. შეხედულება ამ უფლებებზე იცვლება, შესაბამისად ფემინიზმის შენაარსიც ყოველთვის ერთნაირი არ არის. ასევე ფემინისტებიც, ანუ ქალთა უფლებებისთვის მებრძოლნიც ერთმანეთისგან განსხვავდებიან. არიან რადიკალი, ანუ მებრძოლი ფემინისტები, სოციალური ფემინისტები, ანუ ისინი, ვინც სოციალური რეფორმებისთვის იბრძვის, და ოჯახური ფემინისტები, რომლებიც თვლიან, რომ ქალთა პრობლემები საფუძველი ოჯახშია და მათი ძირეული გარდაცვლა სწორედ აქ არის საჭირო. Ну, დღევანდელი ფემინისტების ეს ჩვენთვის ყველაზე აქტუალური ალბათ, რაზეც უნდა მოვალშიც გავაგრძელოთ საუბარი. აი დღევანდელი, ესე იგი, როგორც უკვე გითხარით, ფემინისტების თავარი მიზანი დღეს არის დაანახონ ქალი საზოგადოებას და არა მარტო საზოგადოებას, როგორც ისტორიის შემოქმედი, ისეთივე შემოქმედი, როგორც აქამდე მხოლოდ კაცი ითვლებოდა. აი საქართველოში ისტორიის სწავლებაში ჩართული ისტორიკოსების ამოცანაც უპირველესად სწორედ ეს უნდა იყოს. ვინაიდან ჩვენი ისტორია მხოლოდ მამაკაცების, მეფეების ეთნოცენტრისტული პოლიტიკური ისტორია სამწუხაროდ. და ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორია საერთოდ ახლიდან არის დასაწერი. ახლებული მიდგომებით და დღეს სწორედ ეს საკითხი წდება სხვათაშორის აი დღევანდელი შეხვედრები სამინისტროს წარმომადგენლებთან, სწორედ ამაზე მიგვანიშნებს, რომ ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა, რომ ახლიდან დავწეროთ ეს ისტორია. საქართველოში ქალთა საკითხებით ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაინტერესდნენ და ეს ჩვენთვის საინტერესოა ცხადია. სხვა ქვეყნებში ქალთა სტატუსის, მათი პოლიტიკური თავისუფლების, პრობლემებისა თუ ქალებთან დაკავშირებული სხვა საკითხების შესახებ ინფორმაციის გავრცელებით, მათი მაგალითების მოტანით, აი ჩვენს პროგრესულ საზოგადო მოღვაწეებს თუ ჟურნალისტებს აშკარად საქართველოში ქალთა პრობლემებზე ყურადღების გამახვილება და აი მომავალში მოგვარებაც სურდათ. იმდროინდელ ქართულ პერიოდულ გამოცემებში ეს იქნება დროება, კვალი, ვერია თუ სხვა, გვხვდება სტატიები ქართველი ქალებისთვის ისეთ საჭირო საკითხებზე, როგორიც არის არჩევნო ხმის უფლება, ქალების სოციალური და უფლებრივი მდგომარეობა, მათი პოლიტიკური აქტივობა და საზოგადოებრივ ასპარესზე დაწინაურება. აი მსგავსი ინფორმაცია ნამდვილად, მე დარწმუნებული ვარ ამაში, ემსახურებოდა გენდერული თანასწორუფლებიანობის პროპაგანდას, რაც იმდროინდელი ქართული საზოგადოებრივი აზრის პროგრესულობაზე მეტყოლებს და აი სამწუხაროა, რომ მე შემდეგ პერიოდებში ჩვენ ამას ჩამორჩით და რაღაცა ვეღარ გავზდიეთ ამ ხას. ფემინიზმის საკითხებით დაინტერესებული თანამედროვე ქართველი მკვლევრები ცდილობენ იმ ვაკუუმის შევსებას, რომელიც ამ აქტუალური საკითხების შესწავლაში არსებობს. თუმცა პრაქტიკულად არ არის შესწავლილი ქალის წვლილი და ადგილი საქართველოს ისტორიაში, რაც სახელმძღვანელოს შექმნისას საკმაოდ სერიოზულ პრობლემას ქმნის.
კვლევის ცალკე ობიექტია სხვადასხვა ქვეყანაში ქართველი იმიგრანტი ქალების პრობლემები, ესეც აქტუალურია განსაკუთრებით აი 90-იანი წლებისთვის. Სწორედ ეს შეიძლება გახდეს ჩვენი კონკურსის მონაწილეთათვის ერთ-ერთი აქტუალური საკითხი და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი მათგანი, ბევრი შეიძლება ბევრი არ, ნუ ყოველ შემთხვევაში ვიღაცაც ციგი მოსავლები დაინტერესდებიან ამით, მაგრამ ჯერ თქვენი დაინტერესება ამით ალბათ საჭირო. ვფიქრობ ტრენინგის დასაწყისში დასმულ პირველ კითხვას, ნუ პასუხი გავეცით. რა შეეხება დანარჩენ კითხვებს, დისკუსიის შემდეგ ალბათ შეგვიძლია რაღაც გარკვეული დასკვნების გაკეთება, მაგრამ ნუ წინასწარ შემიძლია ეს ჩამოვაყალიბო ალბათ ასე და ნუ დამეთანხმებით თუ არა, მე ეს გამოჩდება. პირველი, რომ ქალთა საკითხებს ისტორიის სტანდარტებსა და სახელმძღვანელოებში არასათანადო ადგილი უკავია. ან საერთოდ არ არის განხილული სამწუხაროდ. მეორე, რომ ისტორიის მიმდინარე კონკურსის ფარგლებში შესაძლებელია ქალთა საკითხებთან დაკავშირებული არაერთი აქტუალური თემის შესწავლა, მათ შორის საქართველოში ქალის სტატუსის შეცვლა კატაკლიზმების დროს, მისი ახალი როლი ოჯახში, საზოგადოებაში, ეკონომიკურ და თუ პოლიტიკურ ცხოვრებაში, თანაც აი მოსწავლის ოჯახის უფროსი წევრების, ახლობლების, მეზობლების და ასე შემდეგ კონკრეტულ მაგალითებზე დაყრდნობით. ეს მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთი საინტერესო საკვლევი საკითხები იქნება. მესამე, მასალების სიმწირის პირობებში განსახილველი საკითხების შესწავლისას კვლევის ძირითადი მეთოდი, ვფიქრობ, შეიძლება იყოს ზეპირი ისტორია, ასევე შესაბამისი პერიოდის პრესაპერიოდიკის მასალების გაცნობა. ამის შესაძლებლობა ჩვენს მოსწავლეებს ნამდვილად ექნებათ ბიბლიოთეკებში, განსაკუთრებით საჯარო ბიბლიოთეკაში, ყოფილ საჯაროში, გაანალიზება, განზოგადება და შემთხვევის შესწავლა, ანუ case study, რაც არის. ამგვარად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოში ისტორიის სწავლებაში უნდა მოხდეს, იქნება ქალთა საკითხების უკეთ წარმოჩენა. თუმცა იმ სიახლეების ხაზგასმაც შეგვიძლია, რომელიც უკვე მოხდა. სამწუხაროდ, ბოლო 30 წელია ჩვენი განათლების სისტემა და მათ შორის ისტორიის სწავლება პერმანენტული რეფორმების, გარკვეული ექსპერიმენტების ობიექტია, მაგრამ მაინც რაღაცა, ნუ გარღვევა გვაქვს ამა თუ იმ მიმართულებით. ხშირად ეს ექსპერიმენტები არამართლებს ხოლმე და ახალ პრობლემებს ქმნის. Ну, როდესაც სიახლეებს ვახსენებთ, უნდა გავითვალისწინოთ ისტორიის სწავლების შინაარსიც და მეთოდებიც, ზღადია. თუკი სიახლეებს ასე დავაჯგუფებთ, ანუ შინაარსი, მეთოდები, შეიძლება სახელმძღვანელოების ანალიზისა და დისკუსიის შედეგად შემდეგი დასკვნები გამოვიტანოთ. Კერძოდ, სიახლეების შინაარსი, ეს არის განთავისუფლება, ზღადია, უპირველეს ყოვლისა, ეს 90-იანი წლების ამოცანა იყო უპირველესი მარქსისტულ-ლენინური იდეოლოგიისა და მეთოდოლოგიისაგან. ასევე ახალი თემების წამოწევა, რომელიც მანამდე საერთოდ ისტორიის სწავლებაში არასოდეს არ ყოფილა და მოწინავე ქვეყნების გამოცდილების გათვალისწინების მცდელობა, იმიტომ მცდელობა გვაქვს, თუმცა რამდენად წარმატებული ეს კიდევ საკითხავია. და თანაც აი სიახლეების დამკვიდრება მაგათაც სწავლების მეთოდებში, მასწავლებელთა კვალიფიცირებული კადრების დეფიციტის გამო შედარებით უფრო რთული აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამ მეთოდებში შეიძლება მოწინავე მასწავლეები, მასწავლებლები ამ მეთოდებს იყენებენ, მაგრამ სამწუხაროდ ეს მასობრივად არ არის. ამიტომ აი ეს კადრების დეფიციტი, კვალიფიცირებული მასწავლებელთა კადრების დეფიციტი ქმნის გარკვეულ პრობლემებს და ესეთ პირობებში სწავლების ახალი მეთოდების დანერგვას, ახალი სტანდარტების საფუძველზე შექმნილი სახელმძღვანელოებით ხელმძღვანელობას საგნის სწავლებაში გარკვეული პრობლემები მოჰყვა. Ну, რაც შეეხება პრობლემებს სწავლების მეთოდებში, ალბათ ეს უპირველესად ის არის, რომ ძველი მეთოდების სიცოცხლის უნარიანობა რჩება. ახალი მეთოდები და მათი დამკვიდრების პრობლემები არსებობს, ცხადია. და ასე რომ მოკეთ საბოლოო ჯასკვა შეიძლება ასეთი გავაკეთოთ. დღეს არაერთი პრობლემის წინაშე ვდგევართ, ამაში ყველათა მეთანხმებით. წინ მორიგი რეფორმები გველის, რომლისთვის მომზადებაც ყოველი ჩვენთაგანის ამოცანა. ეს კონკურსიც ამ ამოცანის გადაჭრის ერთ-ერთი გზაა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.